დღეს ბათუმში თოჯინების თეატრის ფასადი ჩამოინდრა. შენობას ამწე დაეცა. ერთ-ერთი ვერსიით ამ წეს სიმძიმემ გადასრლია და მანქანის კონსტრუქცია ფასადს დაეცა. მანქანის ბორბლები ჰაერში დაახლოებით 10 მეტრით არის აწეული. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა, მაშველები ამ წის ტერიტორიიდან გაყვანას ცდილობენ. ბათუმის თოჯინების თეატრი 19 საუკუნის ისტორიულ შენობას მიეკუთვნება და ახლა მასზე სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობდა. შენობისგან მხოლოდ ფასადი იყო დარჩენილი, რომელიც ამ წის დაცემამ სრულად გაანადგურა. ზოგადად ბევრი რამ რაც ქალაქში კეთება, პირველი ეს არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის სიჩქარე. საბოლოო ჯამში ვიღებ კიჩ სიმულაციას და უხარისხო მშენებლობებს, სამწუხარო. რა თქმა უნდა, ამას შესაბამის სამსახურები შეისწავლის და გატარდება შესაბამის ზომები და ამასთან ერთად მინდა გითხრათ, რომ ეს ძეგლი დანგრეული არ არის, დაზიანებულია და რა თქმა უნდა აღდგება.